დავიწყებ იმით, რომ დღევანდელი ჩემი ვიზიტის მიზანი არ არის ის, რომ მე დღეს საზოგადოებას ვაჩვენო ქალებს, რომლებიც თურმე ძალიან ბევრნი არიან. დღეს საქართველოში ძალადობის მსხვერპლი, მათ შორის თურმე შესაძლოა ჩვენი საერთო ნაცნობები, მეგობრებიც კი, ჩემთვის უცნობი ადამიანებიც კი, რომლებიც არ ვიცი რამდენი წერილი მივიღე, ალბათ მინიმუმ 500-მდე წერილი, სადაც ყველა მათგანი მწერდა იმას, რომ თქვენმე იმედი მომეცით. თქვენმე იმედი მომეცით, რომ შემიძლია დღეს მე გადავრჩე ჩემს შვილებთან ერთად. ერთ-ერთი ქალბატონის მოწერილ ტექსტს ვკითხულობ. დიახ, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე არ მოვსვლა აქ იმისთვის, რომ ვიწუწუნო, ვიტირო და თავი დაგანახოთ ტანჯულ მტირალა ქალად. პირველ რიგში კიდევ ერთხელ იმას ვიტყოდი, რომ ყველა ჩვენგანმა ალბათ ვიღაცამ რაღაც დოზით ვინმე რაღაც დოზით ეს ეტაპი გაიარა თავის ცხოვრებაში, ეს გადავლახეთ და ძალადობაზე სირცხვილი არ არის რომ ისაუბრო, სირცხვილი არის იყო მოძალადე. ეს ჩვენ ყველამ უნდა ვიცოდეთ. და ჩემი ეს სიტყვები დარწმუნებული ვარ, რომ იქნება დასაწყისი იმისთვის, რომ ყველა ძალადობის მსხვერპლმა ქალმა დაძლიოს შიში და ეს შიში აქციოს საკუთარ ძალას. დაძლიოს ჩუმი ტირილი და ეს ჩუმი ტირილი აქციოს ხმამაღალ სიმართლედ. და ყველამ ერთად ალბათ ერთი ხათუნა მიქაცაძის ხმა არ იქნება ხმამაღალი ხმა და ყველამ ერთად უნდა დავანგრიოთ ის კედლები, სადაც ჩვენთვის ჩუმად ვზივართ და ვტირით და დავანახოთ საზოგადოებას, გავერთიანდეთ და ხმამაღლად ვილაპარაკოთ ამაზე ყველაფერზე. არა მარტო ჩვენთვის, არა მარტო კონკრეტულად ჩვენთვის, ჩვენი შვილებისთვის, ჩვენი მომავალი თაობისთვის, რომელიც არასოდეს არ უნდა შეეგუოს ძალადობას. კიდევ ერთხელ ვიმეორებ და დაზუსტებით ვიმეორებ, რომ ძალადობაზე საუბარი არ არის სირცხვილი, სირცხვილია იყო მოძალადე. თუმცა ძალიან მძიმეა ეს გზა, მე ხლა გეტყვით თქვენ რომ მეც მაქვს ეს გავლილი, სრულიად უცნობი მამაკაცი თავისი აკვიატებებით, რომელიც ფსიქოლოგიურად ძალადობდა ჩემზე, ეხლა ის საპატიმროში იმყოფება, იყო საშინელი მუქარები, გიყვებით ამას იმიტომ რომ კიდევ ერთხელ თქვენ რომ იცოდეთ რომ თქვენ არც პირველი ხართ და არც ალბათ სამწუხაროდ იქნებით ბოლო და უბრალოდ ჩემ ისტორიას გიყვებით, იმიტომ რომ მე გავლილი მაქვს უმძიმესი გზა, ძალადობის უმძიმესი გზა და იქამდე ვიდრე სასჯელი დადგებოდა, საშინელი შეურაცხყოფები, ძალიან შეურაცხმყოფელია და მეთანხმებით თქვენ ეს გზა და მე ამაზე ხმამაღლა ლაპარაკი და მე ვიცი კარგად, როდესაც ქალი იძულებული ხდება უკვე რომ აღარ მოითმინოს, აღარ გაჩერდეს და საზოგადოებას ხმამაღლა ელაპარაკოს, ხანდახან აი ისეთ ქვეყანაში ვცხოვრობთ, მე აქეთაც ხდება ქილიკის ობიექტი ხომე, მაგრამ არ უნდა დაგვაბრკოლოს არასოდეს აი ამ გზის სირთულემ და ჩვენ ხმამაღლა უნდა ვისაუბროთ, ამიტომაც აი კიდევ ერთხელ ჩემი სოლიდარობა, ხათუნა ძალიან რთულია, როდესაც იწყებ პირველად, როდესაც ქალი ამ თემაზე ალაპარაკდები და ეს არ იყო პირველი შემთხვევა, მე როგორც ვიცი, ხო, როგორც თქვენ ამბობთ, რომ არ მოგეხერხებინათ გადაღება შესაძლებელია, დღეს ეს სასჯელი წინასწარი პატიმრობაც არ დამდგარიყო, ანუ ეს არ იყო პირველი შემთხვევა თქვენს ცხოვრებაში და მეც ამიტომ დაგისვით კითხვა, აი როგორ მოხდა, როგორ გადაიქცა ეს ცნობილი სპორტსმენი, მოძალადე კაცად და როგორ ხდებოდა ეს ყველაფერი, არ გაკადრებთ და არ დავიწყ, ეს ის თემა არ არის, სადაც მეორე მხარის არგუმენტები შეიძლება იყოს ძალიან მნიშვნელოვანი. ძალადობა, მოძალადე კაცი არის, მოძალადე კაცი და არასოდეს მე პირადად არ მაინტერესებს არავის არგუმენტები, მაგრამ ის რომ დღეს ამბობდა რაღაც პოლიტიკური პროვოკაცია და ასე შემდეგ, ამაზე თქვენი ნებართვით მე დაგისვავთ კითხვას, მაგრამ მანამდე აი რა გზა გაიარეთ, როგორ ხდებოდა ეს და როგორ რჩებოდა დაუსჯელი კურტანიძე? ინგა, ამ კითხვაზე პასუხს დავიწყებ ამით, რომ დღევანდელი სასამართლოს შედეგი ვიცი, რომ შეეფარდა წინასწარი ორთვიანი პატიმრობა,
ადამიანურად ეს ძალიან მიჭირს და ძალიან რთულია ჩემთვის ამისი მოსმენა. ადამიანურად, იმიტომ რომ მე წლებია ვიცნობდი მის მშობელ დედას, რომელსაც ძალიან დიდ პატივს ვცემ. წლებია და დღემდე ურთიერთობა მაქვს მის დასთან, რომელიც ძალიან მიყვარს. და ერთგვარი დანაშაულის განცდა მაქვს, რომ დღეს ისინი ნერვიულობენ და თავს ვადანაშაულებ, რომ ეს ხდება ჩემს გამო. ამას რატომ ამბობ? იცი, წლების წინ სწორედ ამიტომ არ ვამბობდი არაფერს. როდის დაიწყო, მე არ ვიცი. ჩემამდე დაიწყო, ლუკამ. ჩემამდე იყო ის მოძალადე. ძალიან აღარ მინდა ხოლმე ვთქვა სახელი ლუკა, იმიტომ რომ ეს დღეს არის ელდარი ჩემთვის. წლების განმავლობაში ვცდილობდი შემენარჩუნებია მისთვის ის სახელი საქართველოსთვის შემენარჩუნებია ჩემპიონი ელდარის სახელი. მისი შვილებისთვის შემენარჩუნებია ღირსეული მამის სახელი, რომელსაც არ შერცხვებოდათ, მაგრამ მას შემდეგ, როდესაც ვგებულობდა საჯაროდ ელდარი საუბრობს იმაზე, რომ ყავს ერთი მეუღლე, რომელსაც დაშორდა და მეორე მე ვარ, სრული სიცრუეა. ადამიანი, მამა, რომელიც არ აღიარებს პირდაპირ ეთერშიდაც კი საკუთარ ორ შვილს ანგელოზებივით ბავშვებს, მე ეს ერთგვარი მოტივატორი გახდა ჩემთვის კიდევ, რომ მასზე მესაუბრა ხმამაღლა, ეს ასე არ არის. შვილების თაობაზე საუბრობ, არ აღიარებს შვილებს, ანუ არ საუბრობს ამ შვილებზე, იმ შვილებზე, რომლებიც დღეს არიან სოციალურად დაუცველები. ყველა სიტყვაში ელდარ კურტანიძე საუბრობს იმაზე, რომ მე წავართვი მას რაღაც ქონება და რომელიც მისი შვილების არის. მოდი დავიწყებ იქიდან, რომ თუ ვინმეს რამე წაართვა, კონკრეტულად შემიძლია გითხრათ, იმიტომ რომ მთელი ამ ხნის განმავლობაში ინგა მე და თქვენ თითქმის ერთ პროფესიას ვემსახურებით და ჩვენი საერთო კოლეგები ძალიან ბევრი მათგანი მიცნობს და ამ სტუდიაში პირველად არა ვარ მე, არც მეორედ, არც მესამეს, ჩვენ ერთ-ერთ კოლეგას ვეუბნებოდი თელარა გელანტიას, რომ თელარა ყოველთვის მოვდიოდი და ვიყავი ბეგში, მაგრამ არის რაღაც ცვლილებები ჩემს სამსახურში, ახლა აღარ მინდა ვიყო ბექში, თქო და ძალიან ცუდად დავიწყე, მოკლედ რომ ბექიდან პირდაპირ გადმოვინაცვლე მსხვერპლის სტატუსით. ხანდახან შეიძლება სიტყვა გამიჩნდეს, მაგრამ ეს არის ჩემი დამამშვიდებლობის ფონზე და ამიტომ მე მინდა რომ თქვენი სათქმელი თქვათ ახლა სად საუბრობდი და გამახსენე. შვილებზე საუბრობდი. შვილებზე. ლუკასთან, ანუ აგრესიული ელდარ კურტანიძე, მე სულ აგრესიული ელდარ კურტანიძე მახსოვს. სულ აგრესიული და მოძალადე ელდარ კურტანიძე მახსოვს, მაგრამ მისი ეს აგრესია გაცილებით ძლიერი გახდა მას შემდეგ, როდესაც მე ელდარ კურტანიძის შვილებს, სოციალურად დაუცველ შვილებს, ჩემი წილი ქონებიდან ვაჩუქე მათ ბორჯომში. და როდესაც ელდარ კურტანიძემ ეს გაიგო, მისთვის ეს გახდა ერთგვარი აგრესიის საფუძველი. მოდი დაუბრუნდები 27-ის დღეს და აი ამ კონკრეტულ კადრებს რატომ და რისთვის განვითარდა. კი, ამას დაუბრუნდეთ უბრალოდ რომ დავაკონკრეტო, ვერ მივხვდი როცა ამბობთ მისი შვილები სოციალურად დაუცველი, იმიტომ რომ ელდარის მეუღლეო ასე პოზიციონირებს გოგონა სოციალურ ქსელში, მაგრამ დღეს კურტანიძემ თქვა რომ ის ჩემი საცოლია, მოკლედ რა მნიშვნელობა აქვს? საუბრობს მილიონებზე და ამ დროს თქვენ ამბობთ რომ მისი კურტანიძის შვილები სოციალურად დაუცველები და დიახ, სახელმწიფოზე და აქ არ შეიძლება რომ არ ვახსენო ერთი ფაქტი, როდესაც დედა, ამ ბავშვების დედა ქალბატონი ქეთევანი სასოწარკვეთისაგან მან მიმართა მთავრობის ადმინისტრაციას, ინგა არ ვიქნები მართალი და სამართლიანი ადამიანი, თუ მე ამას არ ვიტყვი, მიმართა მთავრობის ადმინისტრაციას, მთავრობას მიმართა, რომ დამეხმარეთ, ჩემი მდგომარეობა არის გაუსაძლისი. ჩემთვის წარმოუდგენელი, ნამდვილად გამაუცებელი იყო და სასიამოვნოდ გამაუცებელი იყო ეს ფაქტი, რომ მიმართვის დღიდან მეოთხე დღეს ადმინისტრაციიდან კომისია მოვიდა და ადგილზე ნახა
ბავშვების საცხოვრებელი ადგილი და რეალური ნაბიჯები გადაიდგა. იმ ფონზე, როდესაც ჩვენს ქვეყანაში რა ხდება და ორად გახლეჩილი საზოგადოება და უამრავი აი ესეთი ვთქვათ, რომ ბევრი თემაა, რაზედაც შესაძლებელია ხა პრობლემურად ვისაუბროთ, ხო? მთავრობის ადმინისტრაციის წევრები ბავშვებით დაინტერესდეს. ეს ჩემთვის გასაოცარი იყო და არ ვიცი, მე აღფრთოვანებული ვარ ამ საკითხით. ანუ მილიონერი ელდარ კურტანიძის შვილებს მიანიჭეს სოციალურად დაუცველი სტატუსი. მილიონერი ელდარ კურტანი, როგორც თვითონ ამბობს, მილიონერი ელდარ კურტანიძის შვილები უკვე 2016 წლიდან სოციალურად დაუცველთა ბაზაში არიან. და ეს მთავრობის ადმინისტრაციამ აღმოაჩინა, რომ მისი შვილები იყვენ თუ მთავრობის ადმინისტრაციამ როდესაც მიმართა სასოწარკვეთილმა დედამ, რომელიც არის ღირსეული დედა, რომელიც ყველაფერს აკეთებს შვილებისთვის, სხვა გზა რომ აღარ დარჩა, გვერდში დამიდექით, რომ აი ამ სახში, ამ პირობებში შვილებს ვერ გავზრდი, რომ ბავშვების ჯანმრთელობისთვის ეს წარმოუდგენელია, არ შეიძლება აქ რომ ცხოვრობდნო. ზუსტად მეოთხე დღეს, განცხადებიდან მეოთხე დღეს კომისია იყო მათთან სახლში, მაგრამ რამდენადაც ვიცი, ეს წევრებიც გაუგნებულები დარჩენ, როდესაც აღმოაჩინეს ადგილზე, ვის შვილებზე იყო საუბარი. საოცრებას ყვებით, პირველად გავიგე ახლა მართლა ეს ამბავი მისი შვილების სოციალურად დაუცველობის შესახებ, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ანუ რატო ვახსენე ეს სოციალურ ქსელში მისი მეგობარი თუ საცოლის შინაარსი ვიდეოების, რომ იქ საუბარი არის ბევრ მილიონზე.